რეფორმები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები. სანდო, ობიექტური და აქტუალური ინფორმაცია. დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან ერთად გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. საინფორმაციო მხარდამჭერი შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი. მოგესალმებით, დღეს სამშაბათია და რადიო იმედის ეთერშია გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. დღეს ჩვენ საუბრობთ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. აბიტურიენტები დღეს აბარებენ ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდას. საგამოცდო პროცესი დაიწყო 3 ივლისს ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდით. ოდნავ მოგვიანებით შემოგვიერთდება სატელეფონო ჩართვით ქართული ენისა და ლიტერატურის ჯგუფის ხელმძღვანელი ბატონი კახა ჯამბურია, ხოლო ახლა წარმოგიდგენ ჩვენი სტუდიის სტუმარს სოფო დოლიძეს, ზოგადი უნარების ჯგუფის ხელმძღვანელს. სოფო, მეორე სავალდებულო გამოცდა, რომელსაც აბიტურიენტები ჩააბარებენ, ეს არის ზოგადი უნარები. რამდენი დღის განმავლობაში იქნება თქვენი გამოცდა? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს აბიტურიენტებს, მათ ვინც ახლა გამოცდაზე არ არის, ყველას წარმატებას უსურვებ. მე მგონი პირველი და მთავარი ეს არის, რომ მათ შესწონ თავისი ცოდნისა და უნარების მაქსიმალურად კარგად გამოვლენა ამ საგამოცდო პერიოდის განმავლობაში, ყველას ამას ვუსურვებ. ზოგადი უნარების გამოცდას რაც შეეხება 6-ზე 7 ივლისს ჩატარდება ეს გამოცდა 4 სესიად, 4 საგამოცდო ვარიანტი გვექნება წარმოდგენილი სესიაზე და ჩვენ გვაქვს გარდა ქართულენოვანი ვარიანტებისა, ასევე არაქართულენოვანი აბიტურიენტებისთვის ვარიანტები სომხურ, აზერბაიჯანულ, რუსულ და წელს ოსურ ენაზე. ინგლისურ ენაზე წელს არ იქნება გამოცდა. ინგლისურ ენაზე გამოცდა აღარ იქნება, ვინაიდან სადიეგოს უნივერსიტეტს აღარ აქვს მოთხოვნა, რომ აღარ სთავაზობს, ასე ვთქვათ, ასეთ შესაძლებლობას აბიტურიენტებს, რომ ინგლისურად ჩააბარონ უნარების გამოცდა. ეს სწორედ ამ უნივერსიტეტის შეთავაზება იყო აბიტურიენტებისთვის, რომ ინგლისურად ჩაებარებინათ ზოგადი უნარების ტესტი, თუმცა წელს საკანონმდებლო ცვლილება განხორციელდა, დებულებას შევიდა ცვლილება და ასეთი მოთხოვნა ამ უმაღლეს სასწავლებელს არც აქვს. ეს არ იყო ვალდებულება, ეს უბრალოდ შეთავაზება. ახლა ეს შეთავაზება აღარ არის პრინციპში ძალიან სწორი, ვფიქრობ, გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ადამიანებმა 2 წლის განმავლობაში ნახეს, რომ ძალიან ცოტა აბიტურიენტი თუ იყენებდა ამ შეთავაზებას და სამწუხაროდ არც თუ წარმატებით. ამიტომ მე ვფიქრობ, ქართულენოვანი ადამიანები, ქართულენოვანი აბიტურიენტები ნამდვილად ბევრად უკეთ ჩააბარებენ ზოგადი უნარების გამოცდას ქართულად, იმ ენაზე, რაზეც აზროვნებენ, ვიდრე რომელიმე სხვა ენაზე. სწორედ ამიტომაც არსებობს არაქართულენოვანი ვარიანტები, სომხური, აზერბაიჯანული, რუსული, იმიტომ რომ ჩვენი აბიტურიენტები, რომლებიც ამ ენობრივ სხვა ენის სკოლაში სწავლობენ, ასე ვთქვათ, სომხურ სკოლაში, აზერბაიჯანულ სკოლაში არიან ჩვენი ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლები და ოჯახში სამენაზე საუბრობენ, ფიქრობენ, აზროვნებენ ამ ენაზე, მათთვის სწორედაც იქმნება ტესტი. ძალიან მნიშვნელოვანია სააზროვნო ენა და იმ ენაზე, რომელსაც ფიქრობ, იმ ენაზე იყოს ჩაბარებული. სავარაუდოდ ინგლისური არ იყო ესეთი ენა ქართველი აბიტურიენტების. სოფო, თქვენ ახსენეთ, რომ აბარებენ გამოცდას ასევე სომხურენოვანი, აზერბაიჯანულენოვანი აბიტურიენტები, რომლებიც აბარებენ მხოლოდ ერთ გამოცდას. ამ ადამიანებს შეუძლიათ, რა თქმა უნდა, გააკეთონ განაცხადი საბაკალავრო პროგრამებზეც, ჩააბარონ ზოგადი უნარების გამოცდა სომხურად მაგალითად, მაგრამ ამავე დროს ჩააბარონ ქართული ენისა და ლიტერატურის სავალდებულო გამოცდა, უცხო ენის სავალდებულო გამოცდა და კიდევ დამატებით მეოთხეერთშევით გამოცდა. ამ შემთხვევაში მათ შეუძლიათ განაცხადი გააკეთონ საბაკალავრო პროგრამებზე, მაგრამ ძირითადი ნაწილი იყენებს 1+4 ასეთი ვერსია გვაქვს სწავლის შეთავაზებას, რაც გულისხმობს იმას, რომ აბიტურიენტები 1 წლის განმავლობაში ირიცხებიან ქართული ენის მოსამზადებელ პროგრამაზე, სწავლობენ ქართულს ისე, რომ მე წარმატებით შეძლონ სწავლის გაგრძელება ამა თუ იმ ფაკულტეტზე საბაკალავრო მიმართულებაზე უკვე ქართულ ენაზე. ქალბატონ სოფო, შეგაწყვეტინებთ, სატელეფონო ხაზი არის ქართული ენისა და ლიტერატურის ჯგუფის ხელმძღვანელი ბატონი კახა ჯამბურია. მოგესალმებით, ბატონო კახა. გამარჯობა. ბატონ კახა, დღეს სრულდება ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა, როგორ მიმდინარეობს საგამოცდო პროცესი? რამდენადაც მე ვიცი, ყველა ცენტრში მიმდინარეობს წყნარად და არაფერი განსაკუთრებული არ მომხდარა, შეკითხვებიც ძალიან ცოტა იყო, ნუ თითქმის არ იყო არაფერი ისეთი გაუგებარი ბავშვებისთვის. უნდა ვივარაუდოთ, რომ მაინც არ უნდა გაჭირებოდათ ბავშვებს ამ ტესტების შესრულება. ყოველ შემთხვევაში გუშინ ასე ჩანდა მათი კომენტარებიდან.
დღეს კიდე არ დამთავრებულა, არ ვიცი, ხა მეორე ნაკადი დაიწყებს მალე მუშაობას და იმედია რომ ყველაფერი წონანად ჩაივლის აქაც. ბატონო კახა, მთავარი კითხვა, რომელიც ახლა აინტერესებთ აბიტურიენტებს, როდის დაიწყება გასწორების პროცესი და როდის გამოცხადდება, როდის ეცოდინებათ მათ პირველადი შედეგი? გასწორება სავარაუდოდ 3-4 დღეში დავიწყებთ, ეს პერიოდი ჭირდებათ ჩვენ სპეციალისტებს, რომ დაასკანერონ ბავშვების ნაწერები და შეიყვანონ სისტემაში, რომ ელექტრონულად გასწორდეს. რაც შეეხება მთლიანად ამ პროცესს, როგორც იცით, ის ნაწერი ერთხელ არ სწორდება, მინიმუმ 2 ჯერ სწორდება და სწორდება ცალ-ცალკე დავალება გამსწორებელთა ცალ-ცალკე ჯგუფების მიერ. ჩვენი ვარაუდით ეს გასწორების პროცესი სავალდებულო გამოცდის ქართული ენის და ლიტერატურის უნდა დამთავრდეს 29-ში ან 30-ში. შეიძლება ექციული დღე კიდე დაჭირდეს ყველაფრის გადამოწმებას და აგვისტოს პირველ რიცხვებში უკვე პირველადი შედეგები გამოცხადებული იქნება. ამის შემდეგ 5 დღე იქნება მიცემული, რომ ვინც არ ეთანხმება, ვისაც სურს გააპროტესტოს, აპელაციებისთვის 5 დღე იქნება გამოყოფილი. შემდეგ დაახლოებით 1-5 დღე კიდე დაჭირდება ალბათ აპელაციებისგან ხილვას და ამის მერე იქნება საბოლოო შედეგები. ბატონ კახა, ჩვენ საუბრობთ სავალდებულო გამოცდაზე და ბოლო კითხვა ჩვენი დრო სამწუხაროდ იწურება. გულისხმობ ლიტერატურის გამოცდას, აბიტურიენტთა ნაწილმა აირჩია ეს გამოცდა ჩასაბარებლად. ხომ არ გექნებათ მათთვის გარკვეული რეკომენდაციები ან რჩევები? პირველ რიგში მე მინდა ურჩიო აბიტურიენტებს ვარიჩქარონ, დიდი დრო აქვთ მათ და ამიტომ რასაც დაწერენ აუცილებლად მერე წაიკითხონ და გაასწორონ. ძალიან ხშირად ჩვენი აბიტურიენტები ქულებს კარგავენ ჩვეულებრივი მექანიკური შეცდომების გამო. ყურადღებით საკითხის შემთხვევაში მათ ცოტა 2-3 ქულა შეულიათ დაზოგონ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ხან სიტყვა გამორჩებათ, ხან ასო გამორჩებათ. თუ ყურადღებით წაიკითხავენ განსაკუთრებით წერითი დავალება მაქვს მხედველობაში, მაშინ ამ მექანიკურ შეცდომებს გაასწორებენ თვითონ. 4 საათი და 15 წუთი საკმარისი დროა იმისთვის, რომ შავად დაწერონ, მერე გადააფეთრონ, მერე დაისვენონ 1-5 წუთი და ყურადღებით წაიკითხონ. ძალიან დიდი მადლობა ამ მომწურავი ინფორმაციისთვის. კიდევ ერთხელ გავიმეორებ ინფორმაციას, რომ გასწორების პროცესი გამოცდის დასრულებისთანავე დაიწყება და საგამოცდო პროცესის პარალელურად იწარმოებს. ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდაზე, ასევე ვსაუბრობთ ზოგადი უნარების გამოცდაზე. გადაცემაში ახლა რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ ისევ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ისევ დავსვათ საინტერესო და აქტუალურ კითხვებს ჩვენ სტუმართან სოფო დოლიძესთან. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ჩვენი გადაცემის სტუმარი არის შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ზოგადი უნარების ჯგუფის ხელმძღვანელი სოფო დოლიძე. სოფო, ჩვენ უკვე ვისაუბრეთ გადაცემის პირველ ნაწილში, რომ ზოგადი უნარების გამოცდა დაიწყება 6 ივლისს და ჩატარდება 6 და 7 ივლისს. რა გაითვალისწინონ აბიტურიენტებმა? ძალიან მცირე დრო არის დარჩენილი თქვენ გამოცდამდე, მაგრამ არის ალბათ საგულისხმო დეტალები, რომლის გათვალისწინება მათ მოუწევთ უშუალოდ საგამოცდო პროცესის დროსაც. მართალია დანდებით ახლა ჯობია ალბათ უფრო საგამოცდო პროცესზე ვიყოთ კონცენტრირებულები, ხა აღარ აქვს უკვე მნიშვნელობა იმაზე საუბარს ვთქვათ, რომელი ნაწილი როგორ მოამზადონ და ამ სტუდიაში რამდენჯერმე ჰქონდათ არა მხოლოდ 1 წელი, არამედ ფაქტობრივად მთელი სასწავლო პერიოდი სკოლაში. ჩვენ სულ ვიმეორებთ, რომ ზოგადი უნარებისთვის მზადება ხდება არა 1 წლის განმავლობაში, არამედ 12 წლის განმავლობაში სკოლაში სწავლის პერიოდში. ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ ამ დროისთვის უკვე კარგად არიან მომზადებული ჩვენი აბიტურიენტები. რაც შეეხება პროცედურასთან, საგამოცდო პროცედურასთან დაკავშირებულ რჩევებს, აქ რამდენიმე ფაქტორი არის გასათვალისწინებელი. პირველი და მთავარი ვფიქრობ არის დრო. საგამოცდო დრო არის 3 საათი და 10 წუთი და ეს დრო გაყოფილია 2 ნაწილად. 1 საათი და 35 წუთი აქვთ აბიტურიენტებს ვერბალურ ნაწილზე სამუშაოდ, 1 საათი და 35 წუთი მათემატიკურ ნაწილზე სამუშაოდ. ამ დროის სწორად გამოყენება და სწორად განაწილება არის ერთ-ერთი წინაპირობა გამოცდის წარმატებით ჩაბარების. თუ ჩვენ რეკომენდაციებს იცნობენ აბიტურიენტები, მათ ეს უკვე იციან, მე ახლა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მაინც და მაინც დიდ დროს ერთ კონკრეტულ დავალებაზე ნუ დახარჯავენ. ტესტში არის მხოლოდ არჩევით პასუხიანი დავალებები და ყველა დავალება ერთი ქულით ფასდება. ამიტომ თუ კი ისინი რომელიმე დავალებაზე 2 წუთზე მეც დახარჯავენ, უნდა იცოდნენ, რომ სადღაც ზღვარი დადონ და თქვენ რომ აი ამის იქით დავანებებ ამ დავალებაზე მუშაობას თავს, გადავალ სხვა დავალებაზე, იმიტომ რომ ისინი რთული დავალების შესრულებით უფრო მეტს ვერ მოიგებენ, ასე ვთქვათ, ვიდრე
ნებისმიერი სხვა დავალების შესრულებით. ამიტომ ჩვენ ვურჩევთ მათ დაახლოებით 2 წუთი იმუშაონ თითოეულ დავალებაზე, მაინც და მაინც ბევრ დროს ნუ დახარჯავენ ერთ დავალებაზე, გადავიდნენ შემდეგზე. მოსინჯონ რაც შეიძლება მეტი დავალების შესრულება, რომ რაც შეიძლება მეტი ხულა დააგროვონ. ეს არის დროის განმავლობაში ისინი თქვათ იმ დავალებაზე თქვენი რჩევა არის რომ არ შეჩერდნენ და 2 წუთზე მეტი დრო არ დაუთმონ თითოეული დავალების შესრულებას. მაგრამ თუ არის შესაძლებელი რომ ისინი დაუბრუნდნენ ისევ დავალებას, რა თქმა უნდა 10 და 35 წუთის განმავლობაში. ერთი ნაწილის ფარგლებში, ვერბალური ნაწილის ფარგლებში და 10 და 35 წუთის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ეს შესაძლებელია, მათ შეუძლიათ მონიშნონ მათ აქვს ჩავის სამუშაოსთვის ფურცელი, მონიშნონ ამ ფურცელზე დავალების ნომერი, რომელსაც თავი ვერ გაართვეს და ფიქრობენ რომ მაინც ცოტა კიდე დაფიქრება სჭირდება. გადავიდნენ ახალ დავალებაზე, შეასრულონ ისინი წარმატებით და შემდეგ დაბრუნდნენ ტესტის იმ დავალებაზე, რომელიც არ ჰქონდათ დასრულებული, რომელზეც მუშაობაც არ ჰქონდათ დასრულებული და ამის გაკეთება მეცაც გეტყვით ძალიან ადვილად ეკრანზე ერთი ღილაკის დაჭერით შეუძლიათ. თქვენ იცით რომ ამ ეტაპზე ჩვენ ნახევრად ელექტრონული ფორმატით ვმუშაობთ, აბიტურიენტებს ტესტი მიეწოდებათ კომპიუტერის ეკრანზე, ისინი ის არზე ხთითის დაჭერით გადადიან და გადმოდიან დავალებიდან დავალებაზე, მაგრამ მე თუ მე 40 დავალებიდან პირველზე მინდა დაბრუნება, არ არის აუცილებელი რომ 40 ჯერ დავაჭირო უკან წამოსვლის ღილაკს. ეკრანზე მოცემულია ეგრეთ წოდებული ბარი, ასე ვთქვათ, ნუმერაციის, სადაც შეუძლიათ მიიყვანონ მაუსი და პირდაპირ ნომერი არის მოცემული და ყველა დავალების ნომერი არის მოცემული და მათ შეუძლიათ ამ თითოეულ მათთვის საინტერესო ნომერს დააჭირონ და პირდაპირ იქ აღმოჩნდებიან, გადახდებიან პირდაპირ იმ ნომერზე. სანავიგაციო სისტემა, ასე ვთქვათ, ტესტში მოძრაობის სისტემა, ვფიქრობ, მათთვის ძალიან კომფორტული უნდა იყოს, ვინც უკვე აითვისა და შეუძლია ამის კარგად გამოყენება, ის ნამდვილად დროს დააზოგავს, იმიტომ რომ მაგალითად წაკითხული ტექსტის გააზრებას ახლავს, ერთ ტექსტს ახლავს 6 შეკითხვა, შეკითხვიდან ისევ ტექსტთან დაბრუნება უწევთ აბიტურიენტებს და იქაც სწორედ ერთ ღილაკზე თითის დაჭერით შეუძლიათ ამის გაკეთება, დაბრუნება ტექსტთან, მე ისევ შეკითხვასთან და ასე შემდეგ. ანუ პრინციპში აქ ტესტში მოძრაობის ესე დავარქვათ ამას. სისტემა საკმაოდ კომფორტულია მათთვის, მთელი წლის განმავლობაში მათ ასეთი ტესტი სანიმუშოდ ჰქონდათ ვებგვერდზე და მათ შეძლოთ ენახათ ყველა ის შესაძლებლობა, რომელსაც აძლევს ტესტი. სოფო, შემთხვევითი არ იქნება ალბათ თქვენი რჩევა, რომ 2 წუთზე მეტი არ დაუთმონ ერთი დავალების შესრულებას. ალბათ არსებობს კონკრეტული გამოცდილება, ან კონკრეტული მაგალითები, როდესაც აბიტურიენტებმა სამწუხაროდ დიდი დრო დაკარგეს. ნამდვილად, აი მინდა მეორე ტიპურ შეცდომაზე გავამახვილო, ყველა უბრალოდ ტიპურს ამას ვერ დავარქმევთ, მაგრამ ძალიან სამწუხარო შეცდომა და არაერთხელ მომხდარა, საბედნიეროდ ტიპური არ არის, ხშირად არ ხდება, მაგრამ მომხდარა ძალიან მწარე შედეგებით დასრულებულა, როდესაც ადამიანი ძალიან ჩართული მუშაობს დავალებებზე, მას სულ ეჩვენება, რომ კიდევ მოასწრებს მეტი და მეტი დავალების შესრულებას, როდესაც მათ მეთვალყურეები აფრთხილებენ აბიტურიენტებს სექტორში, აფრთხილებენ, რომ 10 წუთი დაგჭირთ პასუხების გადასატანად, ეს 10 წუთი პირველ ყოვლისა უნდა დაუთმონ პასუხების ფურცელზე პასუხების გადატანას და არ იფიქრონ, რომ არა უშავს 10 წუთი ამისთვის არ დამჭირდება, მოდი კიდე ამოხსნი ერთ ორ დავალებას და მერე გადავიდან პასუხებს, იმიტომ რომ გქონია არაერთხელ ძალიან სამწუხარო შემთხვევა, როდესაც ადამიანს უმუშავია ტესტი და ვერ მოუსწრია პასუხების გადატანა პასუხების ფურცელზე რომელიმე კონკრეტულ ნაწილში, თქვათ ან ვერბალურ ან პასუხების ფურცელი არის ძირითადი დოკუმენტი, მთავარი დოკუმენტი, ერთადერთი დოკუმენტი, რომელსაც შეიძლება დავაყენოთ შედეგების დამუშავების შემთხვევაში, რომლის მიხედვითაც შეგვიძლია დავითვალოთ ამა თუ იმ აბიტურიენტის ქულა. ამიტომ ის უნდა იყოს შევსებული ძალიან სწორად, კორექტულად და აუცილებელია ძალიან მინდა ეს გაითვალისწინონ ჩვენმა აბიტურიენტებმა აუცილებელი რეკომენდაცია როგორც კი გააფრთხილებს მეთვალყურე მათ რომ დარჩათ 10 წუთი პასუხების გადასატანად აუცილებლად ნახონ რომ პასუხები აქვთ გადატანილი ვერბალური ნაწილის პასუხები იქნება ეს თუ მათემატიკური ნაწილის პასუხები შესაბამისად რომ მონაწილეც მუშაობენ უნდა ნახონ რომ ეს ყველაფერი შეიძლება გქონდეთ დარჩენილი რამდენიმე დავალება შეუსრულებელი არაუშავს ჯერ რაც გააკეთეს ის დააფიქსირონ პასუხების ფურცელზე და შემდეგ თუ დარჩებათ კიდევ 1 ან 2 წუთი ის დავალებები პირდაპირ პასუხების ფურცელზევე აღნიშნონ მათი პასუხები ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ არ დარჩეთ იმიტომ რომ 35 წუთი არის იმისათვისაც რომ პასუხები გადაიტანონ დამატებით და კონკრეტულად ხდება გაფრთხილება თქვა 10 წუთით ადრე რომ აუცილებლად ხდება წინასწარ გაფრთხილება და ეს არის ფიქრობ რომ 10 და 35 წუთი გვაქვს სამუშაოდ და მე ცალკე ვინმე მოგცემს დროს პასუხების გადასატანად ეს ასე არ იქნება ამიტომ ძალიან ვთხოვ ყველას ყურადღებით სწორედ 10 და 35 წუთში უნდა ჩაეტიონ რომ პასუხებიც გადაიტანონ შესაბამისი ნაწილისა გადაიტანონ პასუხების ფურცელზე კიდევ ერთი თუ შეიძლება რა თქმა უნდა პასუხების ფურცლის კორექტულად შევსებას
ფაქტორზე მინდა ამაზე მინდა და ყურადღება აბიტურიენტები ზოგჯერ ამბობენ და სამწუხაროდ არც თუ იშვიათად რომ რა ისე მოხდა რომ ამიცდა ასე ვთქვათ ნომრები ვთქვათ პირველი დავალების პასუხი მეორეში ჩავწერე მეორესა მესამეში და ასე შემდეგ და მთელი ჯაჭვი მაქვს არასწორი პასუხებისა ძალიან ვთხოვთ აბიტურიენტებს ყურადღებით მშვიდად შეავსონ პასუხების ფურცელი. მოძებნონ პასუხების ფურცელზე დავალების შესაბამისი ნომერი. ყურადღებით მოძებნონ ეს ნომერი. სპეციალურად პასუხების ფურცელზე მითითებულია რა ბლოკის დავალებაა ეს. ანუ კიდევ ერთხელ ყურადღების გასამახვილებლად რომ მე ნამდვილად ანალოგია თუ შევასრულე იმ ნომერს ამოვარჩევ, რომელიც ანალოგიების ბლოკშია. თუ წინადადების დავალება შევასრულე, წინადადების შევსების დავალება მაშინ იმით, ხო? ბევრი მიმანიშნებელი აქვს მათ პასუხების ფურცელზე ამისათვის. მნიშვნელოვანია რომ ნომრის ქვემოთ მოცემულ უჯრებში აღნიშნონ პასუხი. პასუხის აღნიშნვის ერთადერთი გზა და ეს მგონი უკვე ისწავლეს ჩვენმა აბიტურიენტებმა და მას შესანიშნავად ართმევენ თავს. არის X ნიშნის დასმა და არავითარი სხვა აღნიშვნა. ამ თვალსაზრისით ძალიან ვთხოვთ, რომ ესე სუფთად დასვან ეს X ნიშნები მაინც ნუ იქნება ძალიან მსხვილი ან ძალიან პაწაწინა ზოგიერთი უცნაურ აღნიშნებს აკეთებს, მაგრამ ძირითადად როგორც ჩვენ ამდენი წლის გამოსლება გვაჩვენებს, პრობლემებს ეს უკვე აღარ ქმნის. პირველ წლებში ნამდვილად იყო სხვა ტიპის აღნიშნები ძალიან ხშირი, ეხლა უკვე ეს აღარ ხვდება, ასე რომ ჩვენ აბიტურიენტებს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ უჯრაში, რომელსაც აირჩევენ სწორ პასუხად ამა თუ იმ დავალებისთვის, იმ დავალების ნომრის ქვემოთ უნდა დასვან ეს X ნიშანი. კიდევ ერთი თხოვნა არის პასუხების ფურცელზე სტანდარტული ფრაზის გადატანა, ამას მე თოყურები არაერთხელ შეახსენებენ და შეამოწმენ რომ მათ ეს გააკეთეს, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი მიზეზი, რის გამოც არ სწორდება ხოლმე ზოგადი უნარების ტესტის პასუხების ფურცელი, დამატებითი აღნიშნვა, რაიმე ვთქვათ სახელის და გვარის დაწერა პასუხების ფურცელზე ან რაღაც ისეთი მიმანიშნებელი თითქოს, ან ფრაზის არ ქონა. ეს არის მიზეზები, რომლის გამოც შეიძლება არ გასწორდეს პასუხების ფურცელი, ამიტომ ყველას ვთხოვ, რომ სტანდარტული ფრაზა, რომელიც იქვე არის მოცემული, უბრალოდ უნდა გადაწერონ ქვედა ხაზზე, ქვედა სტრიქონზე და გააკეთონ ეს კორექტულად და არავითარი დამატებითი აღნიშნვა პასუხების ფურცელზე არ მოუხდეთ შემდგომში. ეს არის ის მნიშვნელოვანი რჩევები, რომ თუ არ მოხდება ამ რჩევების გათვალისწინება, ვერ გასწორდება მათი საგამოსთო ნაშრომი. ყოველ შემთხვევაში ეს ბოლო ორი რეკომენდაცია სწორედ აი ამ საკითხებს ეხებოდა და ეს არის გამოცდილებით, როგორც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, წინა წლების გამოცდილებით დაგროვილი, თქვათ რაღაცნაირი რეკომენდაციები და რჩევები და შემთხვევები აბიტურიენტებისათვის. სოფო, შემდეგი პროცესი, საგამოცდო პროცესის შემდგომი პროცესი არის გასწორება და როგორც წესია ხოლმე, პირველი შედეგები ზოგადი უნარების არის, რომელსაც იგებენ აბიტურიენტები. როგორ ხდება გასწორების პროცესი? აი ამის შესახებაც რომ ვისაუბროთ და გასაჩივრება, სააპელაციო განაცხადების მიღება არ ხდება ამ საგანში, ხდება ტექნიკური ხო ტიპის აპელაცია, აი როგორ ხდება აი ამ პროცესისა და პროცედურის შესახებაც რომ ვისაუბროთ. ზოგადი უნარების გამოცდა მხოლოდ არჩევის პასუხი დავალებებს შეიცავს, როგორც გითხარით, ეს ნიშნავს, რომ აბიტურიენტმა უბრალოდ უნდა შემოხაზოს ერთი კონკრეტული პასუხი 4 ან 5 სავარაუდო პასუხიდან და მხოლოდ X ნიშნებით გვაქვს პასუხების ფურცელი შევსებული, სხვა არაფერი არ გვაქვს პასუხების ფურცელზე, შესაბამისად შესაძლებელია, რომ ის გასწოროს მანქანამ და აღარ გვჭირდება ადამიანური რესურსები ამისათვის. პასუხების ფურცლები უნდა დასკანერდეს, ანუ უნდა გატარდეს სკანერში და შეიქმნას სურათები, ასე ვთქვათ, ამ ნამუშევრების, შემდეგ უკვე მუშაობს სკანერი, ანუ ამის დამთვლელი მანქანა. ელექტრონული პროგრამა უბრალოდ რომელიც ამას ითვლის. დასკანერებისთვის, იმიტომ რომ 40,000-მდე ნაწერი გვექნება ჩვენ გარკვეული დრო არის საჭირო, ამას დღეები სჭირდება, 1-2 დღე, ზოგ შემთხვევაში 3-იც და შემდეგ იწყება ვერიფიკაციის პროცესი, რომ ნამდვილად ვნახოთ მანქანამ ყველაფერი სწორად დაინახა თუ არა თითოეულ ნაწერზე. ამას ხადია ასევე რამდენიმე დღე სჭირდება, თუმცა ყოველთვის გვაქვს ესეთი გამოცდილება, რომ დაახლოებით არ მინდა ზუსტი რიცხვები ვთქვა და ვინმეს რამე ცრუმელოდინი შეგვიძლია, დაახლოებით 10 დღის ვადაში გამოცდის დასრულებიდან გვაქვს ხოლმე ზოგადი უნარების ტესტის პირველადი შედეგები. პირველად შედეგებს ამას ვუწოდებთ, იმიტომ რომ შემდეგ გვაქვს სააპელაციო პროცესი, რა თქმა უნდა, შეეხება ზოგადი უნარების ტესტსაც, მაგრამ ჩვენ აბიტურიენტებმა უნდა გაითვალისწინონ, რომ ეს არის მხოლოდ შეფასების აპელაცია, ან მხოლოდ ტექნიკური აპელაცია, ტექნიკურს იმიტომ ვამბობთ, რომ ეს არის ელექტრონული პროგრამის მიერ გასწორებული და არა ადამიანის მიერ გასწორებული, რომელსაც შეიძლებოდა შეშლოდა ტექნიკურ ჩვენ ელექტრონულ პროგრამას, ანუ ტექნიკურ მხარეს არასოდეს არ შეშლია, ამდენი წლის განმავლობაში არასოდეს არ გქონია ის, რომ თქვათ ვერ ამოეცნო ნიშანი ან ასე შემდეგ, ხულა ამის გამო არასოდეს შეცვლილა. მიუხედავად იმისა, რომ ეს ამას ყოველ წელს ვამბობთ, ძალიან დიდია მაინც აბიტურიენტთა
რიცხვი, რომლებსაც შემოაქვთ აპელაცია ზოგადი უნარების ტესტთან დაკავშირებით, მათ უბრალოდ სავარაუდოდ კიდევ ერთხელ უნდათ, რომ მანქანაში გავატაროთ ეს მათი ნაშრომი და კიდევ ერთხელ ნახოს პროგრამა. კი ბატონო, ეს მათი გადაწყვეტილება, უბრალოდ ჩვენ გვინდა გავაფრთხილოთ, რომ სხვა შინაარსობრივი განხილვა ამ ეტაპზე არ ხდება. შინაარსობრივად გასაჭიროება, სხვა ისევე როგორც ყველა დანარჩენი გამოცდისა, ხდება მხოლოდ სასამართლოში. ადამიანს აქვს უფლება არ მოეწონოს არაკორექტულად ჩათვალოს ზოგადი უნარების ტესტის თუ რომელიმე სხვა ტესტის დავალება და მას შეუძლია ამის გასაჩივრება სასამართლოში. ქართულში მაგალითად აპელაციო ნაშრომების აპელაცია საგამოსო ნაშრომების აპელაცია ნიშნავს შემფასებლის მიერ დაწერილი ქულის გასაჩივრებას. ხო, ამ შემთხვევაში შემფასებელი ყავს კომპიუტერი, თუ ვინმე სურს კომპიუტერის მიერ ელექტრონული პროგრამის მიერ დაწერილი ქულის გასაჩივრება, რა თქმა უნდა შეუძლია ეს გაკეთოს, თუმცა უნდა ვუთხრათ, გავაფრთხილოთ, რომ აი 12 წლიანი გამოცდილებით არასოდეს არ შეშლია კომპიუტერს განსხვავებით ადამიანებისგან, გამსწორებლებისგან, რომლებსაც შეიძლება შეეშლია. ბოლო კითხვა, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება, ეს შეეხება გათანაბრების მექანიზმს. ხშირია ხოლმე, როდესაც პირველადი შედეგების ცხადდება ასევე სტატისტიკური ანალიზი და სესიების მიხედვით არის ხოლმე საზოგადოებისთვის ცნობილი შედეგები და ისედაც გამოცდიდან გამოსვლელი აბიტურიენტების მოსაზრებებია, რომ თქვათ ეს სესია იყო რთული, ან ეს სესია ნაკლები. აი რას გულისხმობს გათანაბრების მექანიზმი და როგორ ხდება შემდეგ აი დარეგულირება ამ პროცესის? ერთი ძალიან მოკლე კომენტარი მინდა გავაკეთო აბიტურიენტების საბჭოებებს, როდესაც გამოცდიდან გამოდიან, როგორც წესი საკმაოდ დაღლილები არიან ხოლმე და ძალიან მძიმედ გამოდიან გამოცდიდან, ეს სულ ერთია მიუხედავად იმისა, კარგად დაწერეს თუ ცუდად, ეს ასე ხდება და ეს ძალიან ბუნებრივია, იმიტომ რომ ზოგადი უნარების გამოცდა მე თუ მკითხავთ არის ყველაზე სტრესული გამოცდა მუშაობის ფორმატის თვალსაზრისით. იმიტომ რომ განსხვავებით სხვა საგნობრივი გამოცდებისგან არ აძლევს აბიტურიენტს დასვენების საშუალებას. 3 საათის განმავლობაში აბიტურიენტი ჩართული აქტიურად მუშაობს და 80 სხვადასხვა პრობლემას წყვეტს. ამას ძალიან დიდი ენერგია ჭირდება, კოგნიტური ენერგია, გონებრივი ენერგია ძალიან დიდი, მობილიზაცია ძალიან დიდი, ყურადღების კონცენტრაცია ძალიან დიდი და ამიტომ ადამიანები მართლაც დაღლილები გამოდიან. სამწუხაროდ ვაწყდებით შემთხვევებს ჩვენ ხა გქონდა ძალიან დიდი პროექტი, როდესაც ამ იმიტაციას თავაზობდით უნარების ტესტისა აბიტურიენტებს და აღმოვაჩინეთ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი არ არის მომზადებული 3 საათის განმავლობაში მუდმივი აქტიური მუშაობისთვის. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ცალ-ცალკე ნაწილები მათთვის მარტივი არის შესასრულებელი. ვასრულებ ტექსტს, კარგად ვკითხულობ, მათემატიკის დავალებას კარგად ვაკეთებ. ეს ერთია, მაგრამ 3 საათის განმავლობაში აქტიურად, ინტენსიურად მუშაობა და 80 დამოუკიდებელი პრობლემის გადაწყვეტა არის საკმაოდ მძიმე სამუშაო ჩვენი აბიტურიენტებისთვის და მე მინდა ყველას მოუწოდო, რომ დაისვენონ კარგად ზოგადად დაისვენონ გამოცდის წინადღეს აუცილებლადია. კარგად დაიძინონ და მშვიდად გაწონასწორებულები წყნარად მოვიდნენ, მაქსიმალურად მოახერხონ იქ თავის ძალების მობილიზაცია და უნარების გამოვლენა. ახლა რაც შეეხება ძალიან მოკლედ გათანაბრებას, თეორიულად გამორიცხულია, რომ ადამიანებმა შევქნათ ისეთი ტესტი, რომელიც 4-ვე ვერსია იქნება აბსოლუტურად ერთნაირი თავისი სირთულით, იმიტომ რომ სირთულე დამოკიდებულია იმაზე, ვინც წერს გამოცდას, ხო? ის 8000 თუ 9000 ადამიანი, რომელიც ზის გამოცდაზე ქმნის ტესტის სირთულეს. შეუძლებელია, რომ ისინი აბსოლუტურად ერთნაირები გამოვიდეს, ანუ ეს ვარიანტები ერთნაირები გამოვიდეს სირთულის თვალსაზრისით, იმისათვის რომ არ მოხდეს, რომ თქვა რთულ ვარიანტი დავწერე და არ დავიჩაგრო და თქვა რაღაც ჩემი ქულა არ იყოს თანასწორი იმ ქულისა, რომელიც ადამიანმა მარტივ ვარიანტში მიიღო. ჩვენ შემოვიღეთ გათანაბრების მექანიზმი, ეს ნიშნავს ამ ქულების ერთ სკალაზე გადატანას, ასე ვთქვათ, რომ არ ყველაფერი აბიტურიენტების სასარგებლოდ მოხდეს, რომ ის ადამიანები, რომლებმაც შედარებით რთული მართალია ეს სირთულე უნარების ტესტისთვის ძალიან მინიმალურია სხვაობა სირთულეებს შორის, მაგრამ მაინც რომ არ მოხდეს ისე, რომ ვიღაცამ ცოტა რთული ტესტი შეასრულა და თუნდაც რაღაცა მეათედი ქულების არ დააგდეს სკალერებულ ქულებს გულისხმობ. ამისთვის შემოვიტანეთ გათანაბრების მექანიზმი. ყველაზე მტკივნეული და მნიშვნელოვანი გათანაბრების მექანიზმი არის გადამლახავ ქულასთან, ანუ ბარიერთან ახლოს. ზოგადი უნარების ტესტის ბარიერი, ზღვარი არის 24 ქულა, ვინც 24 ქულას მიიღებს ტესტის 4 ვარიანტში, ნიშნავს რომ მან ბარიერი გადალახა, მაგრამ შესაძლებელი ადამიანმა მიიღოს 23 ქულა და ესეთი არ მომხდარა, მაგრამ პირობითად მომშება 22-ით, თუ ის აღმოჩნდა ძალიან რთული ტესტის შემსრულებელი, შეიძლება ისიც აღმოჩნდეს ბარიერს ზემოთ, ანუ აღმოჩნდეს, რომ 23 ქულაც ითვლება უკვე გადალახოთ, მაგრამ ამას შედეგები გვაჩვენებს, ამის წინასწარ პროგნოზირება შეუძლებელია, რომელი ტესტი აღმოჩნდება რთული, იმიტომ რომ როგორც გითხარით, თვითონ აბიტურიენტებზე არის დამოკიდებული, როგორ შეასრულებენ ამა თუ იმ ტესტს. ძალიან დიდი მადლობა, სოფო, ამომწურავი ინფორმაციისთვის და იმედს ვიტოვებ, რომ აბიტურიენტები გაითვალისწინებენ თქვენ რჩევებსა და რეკომენდაციებს. წარმატება ვუსურვებ
ვუსურვოთ მათ? აუცილებლად ყველას წარმატება ვუსურვოთ, რაც შეიძლება მეტად კარგად გამოვლინონ თავისი უნარები. გემშვიდობებით მომავალ სამშაბათამდე. ეს იყო გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. მე გადაცემის წამყვანი თეიკო ანჯაფარიძე ვარ. რეფორმები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები. სანდო, ობიექტური და აქტუალური ინფორმაცია. დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან ერთად გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. საინფორმაციო მხარდამჭერი შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი.